tourism is da economic is ესე იგი სამსახურო რომელიც შეიქმნა ჩვენგან მოყვა ძალიან დიდი ხმამაღალი საუბარი აი ამ ფონზე შეიქმნა შეგვიძლია კადრები დავაბრუნოთ და ნახოთ თუ რა ამბავი იყო ატეხილი აი ამ 4 კაციანი სამსახურის შექმნაზე სამ კაციანი იყო პროსტორად მეტი გახდა 4 კაციანი თუ რა ამბავი ატყდა დღეს ხედავთ რომ ესე იგი რა არაფერი არ გაუკეთებია სამსახურს თუ რამე გააკეთა მითხარით სათაშორის თქვენს მიიდეთ ყველა მონაწილეობა ამ სამსახურის შექმნას მარტო მე არ არის დანაშაულ ამ 9 თვის მანძილზე დაიხარჯა 100,000 ლარი რომელი ეკონომიკური ზრდაა ქალაქში დღეს ჩვენ ამ 8 თვის შემდეგ რომელი ინვესტორები შემოვიდა და რომელი ტურიზმის განვითარებაზე ქონდა საუბარი 100,000 ლარი დინარე რიონს რო გააყოლა ქალაქის მერმა ბინარის პასუხისგებელი დღეს იმ დახარჯულ უაზრო თანხებზე რომელიც დღესდღეობით ვერაფერს ვერ ხედავთ და სამსახურს აუქმებთ. ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ, ჩვენ მტრები ვართ ამ ქალაქის, ესე იგი რომ ტურიზმის განვითარებას მაგდიზა ხელს უწყობს, კაცო მერი და ანუ ესე ჩვენ ვართ წინააღმდეგ. მივედით იმაზე რომ ესე იგი ეს სამსახური იყო მორგებული პირდაპირ მერის და ვიღაც პიროვნებების მეგობრებზე, მაკაცებზე, ნათესავებზე და აი ამ მხოლოდ ამიტომ იყო შეგვინელი. კი ბატონო პატა, მე არ. მე თანხმებით ბატონო იგაცვეტიე, უბრალოდ თქვენ ხელი და თქვენ პროცედურასთან დაკავშირებით ვაქ ერთი კითხვა. ანუ ჩვენ ქალბატო მინდას უკვე არ ანუ კითხვა. არა. კითხვებზე გადავდივარ. კითხვებზე არა. სამაზურის ბატონო ირაკლი თქვენი მეორობის დროს ლევან ჩოჩიასაც უბრალოდ დოკუმენტებზე ხელი მოწერილი და ამანაც გარანტირობა ამ სამსახურში უქმენით თქვენ მას. მიგეთ მაგრამ ეხა უკვე დაგაჭირდება. აი ამ შემოვიდან და დასრულების შემდეგ გააკეთოს ქალაქის მერმა თუ ვინც იქნება რა მნიშვნელობა ეს ვიცემერი იქნება გააკეთოს 2018 წელს შექმნილი სამსახური რომელიც დაიხარჯა თანხა უმიზეზოდ ეს არის 100,000 ლარამდე რისთვის შეიქმნა სამსახური და რა ეფექტი მოუტანა ქალაქს აი ამის კონკრეტულად გააკეთოს კომენტარი. მოსახლეობის და თქვენი ჯიბიდან ამოღებული თანხებია ბიუჯეტ როდესაც იწერება. ის ფინანსები. ის 100,000-ზე ვინა პასუხისმგებელი? 100,000-ზე გაისროლა ბიუჯეტი. როგორ ახლა ჩვენ ფინანსები მოხდება ჟიატრა 100,000 აშვაში. როგორ არა საკუთარი ხარჯები. საკუთარი უნდა ჩვენ ფულს მოიწდეთ რაღაცაში. ოლეგი ფულს როიწდი რაღაცაში. შედეგი საქმე უნდა გაკეთდეს. ჰაერში იყი. ჰაერში იყი ფულს შე ცხოვრებაში რაღაცი. გეკითხებ? ჰაერში სულობ ფულს? ჰაერში შენ გასულობი ფულია? ფულა. შეიძლება შეამციროს ფინა. გასულობი ფული არ კიდევა შეამციროს და ხოლმის მათვის ასე. და ისა დოგმა 30 კაცი უნდა იყოს. შეგემცირებია, ძმაო, შეგემცირებია. ის განყოფილება რომ შეგემცირებია. შტატი არდამატებია, მეგობრებო. იცი რა შტატი არდამატებია და აი პოლიტარია სამსახური შეიძლება უაზრო პრობლემები რომ აუცილებლად და დაიხარჯა თანხა უაზრო გადაიქი არაფერი რა და შეუკნეს ის ხალხი დარჩა თუ არ დარჩა მაგას ბაიცა ხალხს აღიგებოდა თანამშრომლო ხალხს ანუ ხულა იღებდეს ხულს და იღებდეს ხულა და სამოსაკათებდა იგივე რა საქმე გეკითხები ერთი მითხრა სახელი და გვარი ტიპია და მე ფი გამოდი ხულზე არა რა ფული ყველა ვარიანტი შეგრებოდა ხმასი ოდა ესა პრობლემა მე რუსთა არაფერი არ გიქნებოდა ესია ესია სტატი ხო არ გამიგებოდა სხვა ესია ესა სასწაულები შევერსავსა სტატი ასაცილებები ხო იუბეტურება ესა რუსთა პრობლემა არ გიქნებოდა არ გიქნებოდა ხო არ გიქნებოდა ხო არ გიქნებოდა ხო არ გიქნებოდა ის გამოგილება მისმინე მაგრამ ის გამოგილება საფინანსო სამსახურში ისე რა საკეთებს აშვაში იყო სამსახური და ცოტას ვეგებოდა საფინანსო იყო ოკაცია და რა და გამოგილებაში გვეგებოდა 4 იყო ბო 3 იყო 3 და ის საფინანსო გამოგილებაში გვეგებოდა რაც მოგვა აი აი და